თქვენი აზრით, რამდენი წლის ვარ მე? და ჩემი ძმა არის არ გეტყვით, მაგრამ თან გეტყვით. T O. უნდა გამოცდო მე რამდენი წლის ვარ. ის არის ჩემზე 2 წლით უფროსი. უნდა გამოცდო ჩემი წლოვანება და ჩემი ძმის წლოვანება. აბა გელოდებით. მარტო კი არა. როდი მაგდება დაგვისხე. ეს ძალიან რთულია. აი, ერთ ძალიან გაგიადვილებთ. ძალიან ორ წამში მიხვდებით. ვით ჭკვიანები არიან. მე დაბადების დღე და ჩემს ძმას გვაქვს ორივეს მაისში. მაისში. ჯერ მაქვს მე დაბადების დღე, მერე აქვს ჩემს ძმას დაბადების დღე. კარგი, იმას გეტყვით, რომ 10 დღეა. ხო, 10 დღე ზუსტად. განსხვავება, ჩემი ძმა არის 25 მაისს დაბადების დღე, მე 25-ს გამოკლებული. 10 ტოლია. აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში, როდის მაქვს მე დაბადების დღე. მე კითხა ჩემს ძმას, მაგრამ მაგიც აუცილებლად დამიწერეთ და რამდენი წლის ვარ მე და რამდენი წლისა ჩემი ძმა. ეგეც დამიწერეთ. პაკა.